Salamı çemokarkepo. Rogor vcandebit. Me movedi. Çota dres dagvianebit, magra movedi. Mivdivar magaziashi, sadats chema khatunam gushindeli shepirebuli rze unda momidanos. Matson shevaqeneb da gadavixeb. Ay is. İse terbili da tınarı da mşuidi dğe arağası zğapari. Rogor vcandebit. Madloba rom. Ertan kark survileps nits ertda migzavnits da muxtavt aim qolaferi dadebit gaikharet tken ro gitkhnet ro bevri kitkva shemovida ro tsalke amistvis video unda gadavigot kho tqvili ikneba namdvilad tumtsa ert kitkvaze minda pasuxi gavtse shoblepso guli ar datsdato ro gadakhvedit akhalbinashio sanam makhsovs imitom ar damavitsqdes mere Ara, arda çıkart kuli. Eti tırat o. Ne olur agi xsnat. Ola adam yani arı tavı sebori. Ho, dede çemi da, mama çemi. Miu xeda vati misar o dede ser tavar. Miu xeda vati misar om. Çem şul tan er tat, mem şoblep tan di tan switch xovre. Çe ne tan ez? Mija çulu bağır akvak. Da zelen karga tuysa tisam babiro saat sarunavi kot mayın sojaxi vart. Merda mat ვარ როცა მე და ჩემი შვილი ვარ კომფორტში. როცა მე და ჩემი შვილი სიწყნარეში ვმუშაობთ, კარგად გძინავს, კარგ ხასიათზე ვარ. მათ ძალიან კარგად იციან, რომ ეს ჩვენი პირობების გაუმჯობესება იყო და ჩვენთვის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. მე და აქვე ვარ და რაც ყველაზე მთავარია მარტო მე კი არ მინდოდა გადასვლა და ცალკე ყოფნა. მათაც სხვანაირი და თავისი რეჟიმი. მათაც აქვთ. ისინი სულ სხვა დროს იღვიძებენ და იძინებენ. სულ სხვა ფილმებს უყურებენ, სულ სხვა სადილს იმზადებენ. იცით ჩვენ ცოტა სხვანაირი რეჟიმით ვცხოვრობთ, ისინი სხვანაირით. ასე რომ როგორც მე მექმნებოდა დისკომფორტი მათი რეჟიმით, ისე ჩემი რეჟიმით მათაც ექნებოდა დისკომფორტი. ჩვენ რა თქმა უნდა ამის გამო არც კონფლიქტი ქონია და არც არაფერი, მაგრამ დისკომფორტი დისკომფორტია. ცხოვრება ერთია და როცა სახლში მუშაობ კიდე ცოტა ძნელია გაითვალისწინოს, თუნდაც გამძლელი ბებია ბაბუის რეჟიმი. და მათაც თავისი საქმე აქვს და მათაც დაიმსახურეს თავის გემოზე ჩვენზე ზრუნვის გარეშე სიბერის გადარება. გარკვეულწილად მე მათ ვასვენა. ასე რომ 10 წუთი არ უნდა ჩემი სახლიდან მათ სახლამდე ფეხით გადასვლას. მომინდება დავრჩები, მომინდება დარჩებიან, წავალ სადმე ცხოველებს დაუტოვებ. ბოსტანში მაინც ერთად უნდა ვიფაჩუნოთ, კონსერვი მაინც ერთად უნდა ვაკეთოთ, დღესასწაულები ერთად უნდა აღვნიშნოთ. ასე რომ არაფერი სასწაული მაგაში არ არის. არ დაწყვეტი ადგილი, პირიქით ძალიან გაუხარჯეთ. გამოვედი მაღაზიიდან. რძე შევიძინე. მაწონი ვერა. არც ერთ მაღაზიაში არ არის სოფლის მაწონი. აი ესე. სოფელში ვცხოვრობ ახლა მე? არა შოს. როცა დრო იქნება თავისით მოვა ეს მაწონი ბადონ. ჩემი კარგი მეზობელი შემხდა, რომელთან ერთადაც მუშაობდი მე და რა თქმა უნდა, ვკითხე მაწუნზე და ხო არა გაგზნათ კი? არა მაგზო. 11 საათზე დღეს ჩვენები ხო თამაშობენ ბიჭები. ფეხბურთს გულის ხმობ მიხვდით ალბათ. ხო და 11-ზეო აი აქ სკვერშიო სადღაცა დიდი ეკრანი დაიდგმებაო და ქუშინაც წავიკითხე მე აგარა და აგარელებში და ყველა ერთად უნდა ვუგულ შემატკივროთ ჩვენ ბიჭუკებსო და გამოდიო და ვნახოთ ალბათ 11 საათზე 11-ზე ტასიკო უკვე მუშაობს. უკვე კი არა, ჯერ კიდე მუშაობს და რა ვიცი, თან გვიანია, დაღლილი ვიქნები, არ ვიქნები, ბუბუკა ტირის ხოლმე მე რო გავდივარ და ტასიკოს ხელი არ შეეშალო. სანამ ახალი დაწყებული აქვს, მაგრამ მე ყველაფერს ააწყობე. ხო და რა ვინახოთ, აბა შეიძლება გავიდე, შეიძლება არა. მე მგონი უფრო არა. სიმართლე რო გითხრათ, 11 საათზე მე აი აქ ღამე ძაღლების გამო ბოდიალი მეშინია. ერთად წამოვიდეთო და არამაყანთელივით არ მინდა. მე მგონი ოჯახს მივხედავ, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე სახლში უყურებს.
Ay es aris xalxo kulturis saxli qopili. Ah. Da axla gegmaven rom ağadginon. Oda. Რა თქმა უნდა, ყოველს გაუხარდა, იმიტომ რომ საჭიროა დაბაში ასეთი რამე რომეა. მაგრამ გააჟღერეს თანხა. სასწაული, რამდენი მილიონი. იცით რა მხელა თანხა, თქოს რა, იცით ამ ჯენჯო აშენდებ, აი რა უნდა გაუკეთონ ამ ერთსართულიან კულტურის სახლს, რომლის ფართობი ალბათ 300 კვადრატული მეტრია, მეტი არა და შენობა დგას. კედელიც აქვს და საძირკველიც. აი ეს. ღმერთო ჩემო. მოკლედ როში არემონტებენ გაჩვენებთ. გაჩვენებთ ჩვენ კულტურის სახლს. ფოთლები უწევა. დღეს დიდი ცოტა უწვიმია, მე არც გამიგია. აჰა, სამთლიან ველოსიპედით მოდის ჩვენი ძმა მეგობარი. გამარჯობა. ხოდა. კარგა გემრიელად გავისეირნე, ძალიან მესი ამბობნა მართლა. მართლა ძალიან მესი. ცოტა გვიან, მაგრამ მაინც დაგიბრუნდით. ზუმში ჩართვა მქონდა სოციალური გამოკითხვა ანაზღაურებადი და ამიტომ დავაგვიანე. ვიდეოს ჩაწერა კი არა, ის რძეც კი ვერ მოვაწესრიგე დღეს რო ვიყიდე თქვენთან ერთად. მაცი ვარ შეა და ვიდეოს რო ჩავწერ, აუცილებლად მერე მივხედავ. დაგიბრუნდით და მინდა ერთი ამბავი მოგიყვეთ. ამბავი, რომელიც არ მიამაყება, თუმცა ვერ ვიტყვი რომ არის კრიმინალური და ვერ ვიტყვი რომ არის რაღაცა დიდი განსაკუთრებული ცოდვა, მაგრამ უცნაური ამბავი მოყვა აი ამ ინციდენტს და დღემდე აუხსნელია ეს ფაქტი ჩემთვის და მინდა რომ გაგიზიაროთ, იმიტომ რომ ახლა ძალიან საინტერესოა და რა თქმა უნდა თქვენგანაც დიდი სიამოვნებით მოწერულ კომენტარებში წავიკითხავ, ქონია თუ არა ასეთი ფაქტები. მე მგონი ყველა ცხოვრებას ყოფილა ესეთი რაღაც ამოუხსნელი უცნაური გასაოცარი და უბრალოდ ზოგი ვაკვირდებით და ზოგი არ ვაკვირდებით, ან ხან ვაკვირდებით და ხანა ვაკვირდებით, ასეთ რაღაცებს. მოდით მოგიყვებით, ამბავი საკმაოდ გრძელია და არ მინდა რომ ესე გავწელო და ვეცდები რომ მაქსიმალურად შევკვეცო როგორც ეს შესაძლებელია. იტალიაში პირველად რომ წავედი და იქ რო არ მყავდა არა მეგობარი, არა ნათესავი, არა პატრონი, არავინ აბსოლუტურად, დავიღავი საკმაოდ დაბნეული ვიზიტი, ცით იმითი კი არა, ხომ მე დავიკარგები, მაგრამ მე წავედი აქედან იმ მითი რა ქვია შემართებით, რომ იქ მე საბუთი უნდა გავაკეთო, იქ მე უნდა დიდხანს უნდა დავრჩე 10 წლეულები, მე ფული უნდა ვიშოვო, ჩემი შვილი იქ უნდა გადავიყვანო და საერთოდ შეიძლება მშობლებსაც მოვკიდო ხელი და იქ ვიცხოვრო და საქართველოში შეიძლება საერთოდ არ დავბრუნდა და ხალხი გამოვიძახო, აქეთ ჩამოდით ჩემთან თქო. და ცოტა სალაპარაკო იტალიური ვიცოდი, მაგრამ რა თქმა უნდა ენა არ ვიცოდი, რა თქმა უნდა საბუთი არ მქონდა. და აი პირველად რო ჩადიხარ, მაინც გზადაკვალი არ იცი ელემენტარულად და ყველაფრის კითხვა გიწევს და ყველაფრის ინტერნეტში ქეკვა გიწევს და იმ ენის სწავლა გიწევს და ადამიანებთან შეგუება და ყველაფერთან შეგუება, საყვებთან, წყალთან, ამინდთან, ყველაფერთან აბსოლუტურად. რთულია ეს ამბავი. სამოგზაუროდ რომ მიდიხარ, ქვეყანა სულ სხვანაირია და აი ესეთი გეგმით რომ მიდიხარ, სულ სხვანაირია. ჩავფრინდი და თურმე ჩემ რეის ჩამოყოლია ქალბატონი, რომელიც გაუჩერებიათ აეროპორტში, ჩანთა გაუქექიათ, ამ ჩანთაში უნახავთ უამრავი დაფული ყავა. გავოცდი და გამიკვირდა, იმიტომ რომ და მე კი არა და მათაც გაუკვირდათ, ოფიცრებსაც გაუკვირდათ აეროპორტში.
ყავს ქვეყანაში მიდიხარ შეგაი ადამიანო და რა ყავა მიგაქ იქ ნათესავისთვის ჩაუდან ჩამოუტანია თურმე დაფქული ყავა ნალექიანი აი ესე თურქულად რომ საქართველოში როგორც გიყვარს რომ მოედუღებინა და ქონდა ასევე შესქელებული რძე ზგუშოგას რომ ეძახით მაგალითად აი ეს რამდენიმე კილო და გაგუბებიათ ეს რა არის გაუგურდებოდა და რა იქნებოდა იყიდება სხვათაშორის ხშირი არ არის მაგრამ იყიდება არაჟანიც იყიდება და შესქელებული რძეც იყიდება თუმცა არ არის ეს ისეთი პროდუქტი რომელსაც იტალიელები ყოველდღურად ხმარობენ და ნამდვილად არ არის ხა ყველა მაღაზიაში და ყველა დახელზე სავს როგორც ჩვენთან არ გამოუშვიათ და მე რომ უკვე მიმიყვანა ერთ-ერთმა ქართველმა ანაზღაურების საფასურად ჩემ ბინაში სადაც უნდა მეცხოვრა და წინასწარ მქონდა შეფილებული და დაბრონილი ადგილი უბრალოდ მე ვინც მიმიყვანა იმის ბინაში უნდა ყოფილიყავი მაგრამ მასთან არ გამოვიდა და მის მოპირდაპირე კორპუსში აწ უკვე ჩემ მეგობართან უსაყვარლეს გოგოსთან მოხდი ხო და მე ამასაც მოგიყვებით ძალკე ეხლა ამ ფაქტზე დავფიქსირდეთ ამ შემთხვევაზე და აი ეს მოხდი და უკვე რომ ყავას დამალევინა ჩაის დამალევინა საწოლის მომიჩინა დაბანის საშუალებაც მაჩვენა ჩანთაც ამოვალაგე და ასე შემდეგ თუმცა დიდი აფერი მქონდა პატარა ზურგი ჩანთა მქონდა რო დავისვენე და ამოვისუნთქე სადღაცა ღამის 12 საათისკენ დარეკეს და გითხრეს რომ კიდე ერთი ქალბატონი არისო თუ გაქვსო ადგილიო კიო მაქვსო ამან უთხრა და ერთ-ერთ ქართველ მეგზურს მოყავსო რაღაცა ფასის სანაცვლოდ და ჩემგან გასხობით მე მანქანით მომიყვანეს და ის ავტობუსით მოყავდათ არც ეს არ არის პრობლემა და რადგან გვიანიაო და უკვე ტრანსპორტი არ იქნება ეს მეგზურით სახშია წასასვლელიო და მოდი ჩემი ბიჭი მოდი აქ და ამიტომ ჩავსვავსო ავტობუსშიო და თქვენო გაჩერებაზე დახვდით და რადგან ბოლო გაჩერება არ შეეშ მოკლედ შევწყვიტე ბოდიში და მაგრძელებ დახვდითო ესე გითხრეს დახვდითო და მეც მითხრეს გოგოებმა ხო არ გამოხვალო გასასეირნებლათო გავყევი მეც მინდოდა ფეხი გადამეტყა და უბანი დამეთვალიერებინა მე რადგან მანქანით მივედი მინდოდა რომ მენახა ფეხით გამევლო და რაღაცისთვის შემეხედა თუნდაც ღამე და ისედაც ფრენის და ემოციების შემდეგ მინდოდა რომ გული გადამეყოლებინა და გავედით გოგოებმა სიგარეტი მოწიოს იქ მე მაშინ სიგარეტს არ ვეწეოდი იმის შემდეგ დავიწყე და ახლაც არ ვეწევი მაქვია ფრაგმენტები და მოვიდა ეს ქალბატონი მოვიდა მეგზურის გარეშე მარტო მოვიდა პატარა ჩანთა ჰქონდა და მე და არ თქვა არა მადლობა არა გამარჯობა არა როგორ ახართ რაღა კარგ ხასიათზე ვერ იქნებოდა იმიტომ რომ აეროპორტში დიდხანს დააყოვნეს დაღლილი იყო და ჩემგან განსხვავებით ქალბატონმა არც მე ვიცოდი ახლა ჭიჭიკით იტალიური ჭიჭიკით არც ახლა არ ვიცი მაგრამ რაღაცა სიტყვები ვიცოდი და ჩემგან განსხვავებით ამ ქალბატონმა არ იცოდა არა ინგლისური არ იცოდა რუსულიც არ იცოდა მოკლედ საბჭოთა კავშირში გაზრდილმა ნუ ხდება ხოლმე არავის არ ვაკრიტიკებ მე არ ევალებოდა მაგრამ მე იცით რისი თქმა მინდა რომ ის ბევრად უფრო დაბნეული და შეშინებული იყო ამას მივაწერე მე ის რომ რაღაცა მადლიერება ვერ გამოხატა რომ ღამე ვინა უპოვეს დახვდნენ ფეხით სასიარულო არავინ არავის არ ხვდება ესე არავის არ ევალება ყოველთვის კი ადამიანურად დახვდნენ მაგრამ არავის არ ევალება ხო და ამას მივაწერე მე მისი ესეთი განწყობა მოხდით ერთ ოთახში, ბინა თვითონ დიდი არ იყო და ბევრი ქალიც არ ყავდა ბინის პატრონს და მოხდით ერთ ოთახში, შემოვიდა კიდევ ერთი ქალბატონი ჩვენთან ერთად და
ყველა როიალ ბეტში ვართ, ყველა ერთმანეთის მეგობრები ვართ და იმ თუთას ყველაზე ახლობელი ადამიანები ვართ ერთმანეთის, იმიტომ რომ ემიგრაციაში ყოფნა ძნელია, ჩამსახურის ძებნა ძნელია, სხვა ახალ სიტუაციასთან შეგუება ძნელია და კაც მარტის როდემდე მოიწევს ასე ყოფნა და მე ძალიან მიკვირს ხალხი ერთმანეთს რო ჭამს და ერთმანეთს სისულელებზე რო ეჭუბებიან ემიგრაციაში და არის ერთ საქმეში გარჩევა და ერთმანეთისთვის კიცება რაღაც სისულელეების იქ ჩავლენ ხოლმე და იქ ედავებიან ერთმანეთს არა ეს პოლიტიკური პარტია ჯობია არა ეს პარტია ჯობია აბსურდია სისულელეა ჩემი აზრით ყველაფერი იქ პირიქით ერთმანეთს უნდა დაუდგეთ გვერდში და უნდა დაფუჭოთ თვალები იმაზე რომ გემოვნებით ერთმანეთისგან განსხვავდებით მენტალობით ერთმანეთისგან განსხვავდებით და მიზნებით თუნდაც ასაკით ეს თქვა ბატონი იყო ჩემზე დაახლოებით 20 წლით უფროსი შეიძლება უფრო მეტიდაც ქრიევი ქალბატონი იყო თუ განქორწინებული აღარ მოხსოვს ქართლიდან იყო თურქეთში იყო ნამუშევარზე ძალიან მისტიროდა თავის თურქეთს ის არ იყო აღფრთოვანებული იტალიის ზოგადად სულ არ აინტერესებდა არც გარეთ გასვლა სანამ სამსახურში შევი და არც დათვალი არაფერი არ აინტერესებდა ანუ აი არ არის ესეთი ადამიანი და რას ეცა ხო ის ჩამოვიდა თავის საქმეზე როგორც აღმოჩნდა თანხა ჰქონდა ძალიან პატარა აი ძალიან პატარა აი წარმოუდგენლად პატარა საქართველოდან დავშვათ აი მე თბილისიდან ქუთაისში მაგ ხოლმე თანხით რომ ვერ გავრისკავ წასვლას აი და ტელეფონი ჰქონდა ღილაკებიანი რომელიც ინტერნეტში ვერ ჩაერთვებოდა და თავის ოჯახსაც ვერ აგებინებდა როგორ იყო და რანაირად იყო და სად იყო და ჩაფრინდა თუ არ ჩაფრინდა მე დავიმატე მისი დიშვილი მე დავიმატე თუ არ ვწდები მისი გოგო მეგობრებში მე დავიმატე მეგობრებში ფეისბუქზე მისი გარდაცვლილი დის შვილის დედამთილი ქვრის დედა რომელიც იტალიაში მუშაობდა და დამპირდაო და ყველა ჩამომეყვანაო რომ დამასაქმებდაო და არ მასაქმებსო მართლაც აი ჩემ თვალწინ ხდებოდა ჩემი ტელეფონით მასთან დაკავშირება და მართლაც ამ ქალბატონს მე ვერ შევატყე რომ ამ ქალის ან დასაქმება უნდოდა და ან საერთოდ ჩასვლა გაუხარდა მე მგონი არც იცოდა არ ვიცი აა ყოველ შემთხვევაში თანხა გაქვს არა გაქვს სამსახურს აუცილებლად გიშოვი ან დამსაქმებელს დაველაპარაკები ან არაფერი არ ვთქვამს აბსოლუტურად და ჩვენ თითქმის ერთი პირა ვიცხოვრეთ ერთად და ამ ერთი პირის განმავლობაში იმ ქალს არც მომწერია და არც დაურეკია მერე და არ უკითხავს არაფერი და აი ესე რაღაცნაირად იცით რომ არ შეიძლებოდა ამ ქალის ესე დატოვება მართლა საკუთარი საჭმლის ფული არ ჰქონდა უკან წასასვლელი ბილეთი ჰქონდა ძალიან მალე 2-3 დღეში და უკვე გაუვიდა უკანაც აღარ დაბრუნდებოდა საქართველოში და მე მგონი გამომგზავნიც არავინ არ იყო ამ თანხის და ბილეთის საქართველოდან რომ მოსდომებოდა უკან დაბრუნდა და მოკლედ მიუხედავად იმისა რომ სულ ყველა ველოდით და ვეძებდით სამსახურს დატრიალდნენ გოგოები და იქ ისინი ვის ძენა იცოდა ვინც დიდხანს იყვნენ აი ბინის პატრონი მისი და უშოვეს სამსახური უშოვეს სამსახური რომიდან საკმაოდ შორს ელექტრომატარებლით ესე 2-3 საათის სავალზე მოხუც ქალბატონთან თანაც წინასწარი თანხის გადახდის გარეშე სამსახურები იყიდება მოგეხსენებათ ქართველები წყიდიან მაგრამ ქართველებს აფერე არ აუღიათ იყო იტალიელი დამსაქმებელი ქალი რომელმაც უთხრა რომ შეგიყვანო და პირველი ხელფასიდანაც დაგიქვითავო თანხასო და მეორე ხელფასიდანაც დაგიქვითავო თანხასო და უნდა ჩამოხვიდეო აქო აი ამ ქალაქშიო დავგეგმეთ თანხა არ ქონდა ბილეთის საყიდელი ჯიბის ფულიც აღარ ქონდა საჭმლის ფულიც აღარ ქონდა იმისი ფულიც აღარ ქონდა რა ქვია საწოლის ფული რომელსაც ვიხდიდით ჩვენ ხო ოთახი და ბინა არ ქონდა და ქირავდით ბინაში ქირავდით საწოლებს და საწოლის ფული
არ გამოართვა სახლის პატრონმა, ისი კეთე გაუკეთა, მისმა დამ სამსახური უშოვა და თავისი პროცენტი არ აიღო, საწოლის ფული არ გამოართვა 1-2 დღის, მე ვუყიდე ბილეთი და მე მივეცი ჯიბის ფული. მე ისე ბარათიანად ვიყავი წასული, არ ვიყავი ფულოდ წასული. თავისუფლად შემეძლო მე 1 ნახევარი წელი მე ცხოვრა იქ, ისე რომ კიდაც გადამეხადა საჭმლის ფულს და მუზეუმებიც მომევლო. და ხვარდავდა ვებდეთ ახლა ამ ქალს ესე ქუჩაში. იმ დღეს, რომელ დღესაც უნდა წასულიყო, ჩაიბარგა, გავიგეთ რომ აი გამახსენდა, გამახსენდა. გამახსენდა რას მოვაყოლე ეს და რატო გამახსენდა ეს ამბავი. ტრანსპორტზე. დილით ადრე 5:30-ზე იწყება მეთქე. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოგზაურობა თქო. გავიგეთ, გავედით, გავიგეთ, კითხეთ ამ იმას მძღოლს, რომელ საათზე იწყებდა მუშაობას. ახლა მრავლობიჩი ვამბობ, იმიტომ რომ ერთად დავდიოდით, თორე ამ ქალ სიტყვის ამოღება არ შეეძლო. ვერ ვსურაფობდა. მე გავარკვიე მოკლედ. მითხრა რომ 5:30-ზე ვიწყებო, გავედით ამ 5:30-ზე, იყო არანორმალური ჭექაქუხილი. იცით როგორი, აი ცეცხლის ენებს ისრო და ცალზე, ასე გახსნილი, ღია, გამთენილი, საღრუბლიანი და სასწაული ჭექაქუხილი და ელვა. წვიმაც იყო პატარა და საკმაოდ ციოდა. დღეთ უცხელ აღამეწცისა ცივა, იტალიაში ზაფხულშიც კი. წინდა რომ გაკიდო, ღამე არ გაშრება, გამორიცხულია. მზემ თუ არ დახედა, არ გაშრება, იმიტომ რომ ცივა და ნესტია. ავედით ამ ტრანსპორტში, რა თქმა უნდა, ტრანსპორტის ფულიც არ ქონდა. მე გადავიხადე, ეს ევრონახევარი ღირს, მაგრამ ჩემიც და მისიც მე გადავიხადე, ხო? შევედით რკინიგზის სადგურში, ეს ტერმინზეა ეს ყველაფერი. იქ ასამ ჩემი დამტყვეული იმითი, რა ქვია, იტალიურით, იმიტომ რომ იტალიაში მომსახურე პერსონალმა ინგლისური არ იცის ხალხო. არ იცის, აი ამ ტურისტულ ქვეყანაში არ იცის. ისინი თვლიან, რომ ჩამოყოდია კილაბარაკი ჩემენაზე. ვიყიდეთ ბილეთი. ბილეთის ყიდვა ცალკე ის არის, ქვესტია კიდე იქ. იმიტომ რომ ყველანაირად ცდილობენ, რომ შემოგასახონ ძვირიანი ბილეთი და აი პირველ საათზე რო გადის მატარებელი, შეიძლება ღირდეს 8 ევრო და 2:30-ზე რო გადის, შეიძლება ღირდეს 60 ევრო. და იქ რაღაცა გადაჯდომა, იქ რაღაცა დიდი გაჩერება, იქ რაღაცა, მოკლედ ძალიან ჩახლახტული ამბავია. აი ზოგმა შეიძლება არ დაეჯეროს, მაგრამ ბევრ რაღაცაში ჩვენ უფრო მოწესრიგებულები ვართ. იქ ისეთი ბიუროკრატიაა და იქ ისეთი გაუმართავია საბანკო სისტემა. აი ბანკომატი არ არის ელემენტარულად ხალხო. კომუნალურ გადასახადს ვერ დადგები და ვერ გადაიხდი ელექტრონულად და ბარათითად. ვერანაირად ვერ მოხსნი თანხას. თუ არ გახვედი სადღაცა ქალაქის მეორე ბოლოში. ყოველფეხის ნაბიჯზე რო გვაქვს ჩვენ ყველაფერი, ეს არ არის. უცნაურია, მაგრამ ესეა. ხო და მოკლედ ვიყიდეთ როგორც იქნა ეს ყველაზე იაფიანი ბილეთი და მოკლედ ვასწავლე, შიგნით უკვე აღარ მიშვებენ და ვასწავლე, რომ უნდა დააკომპოსტიროს, ან უნდა გახრიტოს ეს ბილეთი და ისე უნდა დაჯდეს და თანაც ტელეფონზე რომ ვურეკავ, ნომერი იყიდა. ერთად ვიყიდეთ ეს ნომრები. სატელეფონო სასაუბრო ნომრები. ინტერნეტი არ აქვს, მაგრამ დარეკვა შეიძლება. ვურეკავ, ვეუბნები, რომ შეხვედი და ჯეკი ბილეთი გაახვრეტინე, მაპარაც კი არ მიდის მატარებელიო, მეუბნება. თან დიდხანსაც ვერ ველაპარაკებ, იმიტომ რომ მისი ტელეფონი იმდენად ძველია, რომ ძალიან მალე ჯდება და ისე არ უნდა დაჯდეს, რომ აი იქამდე რომ ჩავა 3 საათიან გზაზე, იქ უნდა დახვდეს, მერე დამსაქმებელი ჩაიზოს მანქანაში და უნდა მიიყვანოს თავის მაში. ოჯახში სადაც უნდა იმუშაოს, იმოხუცდა. და ესა მე ვარ მთავარი კონტაქტი სალაპარაკოთ ამ ქალისთვის, მაგრამ ახლა ეს მიდის, ამას უნდა შეხვდეს, მე ხო არ მიუყვები, არა? ვერ გავყვები, იმიტომ რომ იმ დღესვე იქიდან შეიძლება ვერ წამოვიდე და სად დავრჩენე? მე ის ხარ ვარ ახლა დედა ტერეზა. ოდე ფოკლეტა ესე
რადგან ცენტრში ვიყავი უკვე გავისეირნა და აა და მგონია რომ ეს ჩავიდა დავრეკე და მეუნება საათნახევრის შემდეგ რომ მადარველი გასო და არსად არ მიდისო და ისინიცო მგზავრობით ცხედანო და ველოდებითო და ნუ აი მაგას ვერ გაარკვევ იტალიაში რატო მოხდა ეგ ამბავი კაცი პასუხს ვერ გაიგებს ის მგზავრობით ისხდნენ მორჩილად ველოდებოდნენ როდის წავიდოდა და როცა იქნა როგორც იქნა წავიდა როგორც იქნა წავიდა როგორც იქნა ჩავიდა როგორც იქნა დაიწყო მუშაობა ერთმანეთ ვეკონტაქტებოდით ვეკითხებოდით ხო და ეს რა ქვია როგორღაც დავინახა ხო დამავიწყდა მე კიდე იმის თქმა რომ გრძელი გრძელი წელს ქემოთ თმა ქონდა და ეს თმაც ინგოგომ შეჭრა ვიშდანაც ჩვენ ცხოვრობდით ჩემმა მეგობარმა იმიტომ რომ პროფესიონალი სტილისტია და უთხრა რომ შენ იციო რომ აი გრძელ თმებს საერთოდ ვერ დაიბანო იტალიაში თითოეულ წვეთს წყალს გიანგარიშებენო და შენ აი სიბზე თმებითო შეიძლება აბაზანაში წელიწად ჯერხელ არ შეგიშვენო და მოდიო თუ ხარ მოგაჭრი ამ თმებს რად გინდაო და კარგი ლამაზი ვარცხნილობა გაუკეთა ესეც ფული იყოს ხალხო როიცოდეთ 20-25 ევროს მაშინას წავედ ასე რომ ატივ ნაცემი გაუშვით ეს ქალი ის კი არა და ესენი ბუტერბროტები მას ხენი მუყიდა და საგზანი გავატანე რომ რა იცი სად მიდიხარ რამდენი საათი მიდიხარ და რომ მიხვალ იქ გაჭმევენ თუ არ გაჭმევენ შენ ვარ გაჭამოს იცი სად იმის დრო გაიარაო გეტყვიან და ხვალ გვაქო ჩვენო პირველი ჩამოვიტყვიან და გაწვენენ მშიერს არის ესე ახლა ნუ ხონა წავით გავიდა ერთი თვე და დაიწყე მუშაობა ანუ ამ ქალმა დაიწყო მუშაობა ჩვენი საქმიდან სადღაცა მეხუთე მეექვსე დღეს და მე მუშაობა დაიწყე თვე და ერთ კვირაში არა და მე შემეძინა სამსახურში წასვლა ვეკონტაქტებოდით რაღაცა და თავიდან მითხრა რომ ტელეფონი თუ არ მიდეო აი არაფერ და შეიძლებაო ვერ ვეკონტაქტები ვერ არის და ვერაფერსო ცოდოვარო ნუ კი ბატონო მეუთხე ვიმუშავე მე ვიმუშავე მხოლოდ 24 დღე. აი ეს 24 დღე მაქ ნამუშევარი იტალიაში ბადანტეთ. ანუ მოხუცთან. სხვა მე არ ვიმუშავია. არა, მე ვიმუშავე. სამი თვე მაქ ერთ-ერთ ჩასვლაზე კიდე ნამუშევარი, მაგრამ აი მაგ ჩასვლაზე 24 დღე ვიმუშავე და უკან დავბრუნდი. ხოდამ აზრი გამიწდა ახლა. ვეცდები შე დავამონტაჟო რომ მოკლე იყოს. წამოსვლის წინ, აი ეს 24 დღე რომ გავიდა, მომცეს თუ არა პირველი ხელფასი, ვუთხარი რომ არც ვუნდოდი, შეცვლა უნდოდათ. ეგ კიდე სხვა თემაა, რატომ უნდოდათ შეცვლა? იმიტომ რომ ერთი თვე თუ მუშაობ იურისტთან ვერ იჩივლებ საკადრისად არ მიყვისო, კანონით დადგენილსო. და ერთიმ და ეს ქალი იყო, თითო-თითო თვე აჩერებდა მარტო ბადანტებს. მე მგონი წელიწადში 12 ბადანტას იცვლა. წავა მივდივარ მეთქი მე დაურეკე ორ თვეში და ვუთხარი რომ იქნებ ჩემი თანხა მუფური მომცე მეთქი. არ არის ახლა ეს ისეთი თანხა არ იყო, მისი ხელფასი ის იყო დაახლოებით რამდენი გითხრათ, მე7-დი, მე8-დი. მეტია. კაი ვიფიქრე კაცო რა უყვახა როცა იქნება. თან პერმანენტულად მირეკავს, მეც უწუნა და მიყვება ის მოხუცი, როგორი ავია, როგორი ბინძურია, როგორი ჟმოტია. და საქართველოში რო ჩამოვედი მეც. აღარც ვახსენებ იმ თანხას, მაგრამ თვითონ მეუნება რომ აი ეხლა ეს მქონდა ხარჯი, აი ეხლა ის მქონდა ხარჯი და ასე და ამგვარად ხალხო გავიდა ორი წელი. ამ ორ წელიწადში მე რამდენჯერმე წავედი, რამდენჯერმე მოვედი, რამდენჯერმე წავედი, რამდენჯერმე ჩამოვედი, 1000 რაღაცა მოხდა. ეს ის არ აქვია. სულ უფრო და უფრო იშვიათად მირეკავს იგივე ქალთან მუშაობს, მაგრამ მიზეზი არ ელევა იმისა, რომ არ მომცეს ეს თანხა. არა და იქ თუ ხელფასის მერვედია მისთვის. აქ ჩემთვის ძალიან საჭიროა ცით და საერთოდ ჭირდება თუ არ მჭირდება ვალი გაგდა უნდა მომწე რა კაცო გავიდა ორი წელიწადი ხო მართალია ხო და
სინდისიც კაი საქონელია ნამუს. აქ კაი კაი ის იყო რა ქვია, დაუშვათ აი ერთი პენსია ჩემი მშობლების და იყო პერიოდი რომ ჩემი მშობლების პენსიაზე ვცხოვრობდი. და არ მქონდა ესეთი მუდმივი შემოსავალი. Და მეც მქონდა საჭიროება და მეც ძალიან ბევრ ამაზე ვიკავებდი თავს და ის კიდე მეუბნება რომ აი აივანი მივაშენე, დედა გარდამეცვალა, 40 გადავიხადე, ეს ხენ, ის ხენ, მოკლედ აი არ დაუმთავრდა. და იმდენად საჭიროება არ მქონდა ამ თანხს, რამდენადაც გავფრაზდი. ძალიან მომეშალა ნერვები. და ვიფიქრე რომ აი ესე თკბილი სიტყვით და მეგობრობით მარცხულებ შენმე და ტყუილს მაჭნევ. დიდი კუჩუკუჩუტი და აი ვითომ დაქალები ვართ და არ იქა მდგომარეობაში უნდა შევიდე და ის შემდგომარეობაში არ შემოდის არასოდ. მე შენ გიტირებ ყოფას თქო ვიფიქრე, აი როგორი კუჩუკუჩუტი შენ მეაფერისტები, აი ესეთი კუჩუკუჩუტი გამოგართმევ თქო რა და სი კარგად მახსოვს, აი გამახსენდა ესე რომ გველსახრელით გამოიყვანს. ენად კბილი მოუბარი, ცით აი რაღაცა შევიგრძენი. შინა არც იყო ვიცოდი ამისი, მაგრამ აი ეს აი მაფორი ეს აფორიზმი შევიგრძენი კარგად, რომ აი კბილი სიტყვა უნდა ამას და დავრეკე და ვუთხარი, რომ ჩემო კარგო მეუთხარი. სხვა გზა არ მაქვს, მოვდივარ იტალიაში სამუშაოდ, თქო. და ნაპოვნი მაქვს სამუშაო მეუთხარი, კოპია წვილში. ეს არის ყველაზე კარგი ვარიანტი. მეუთხარი ფლორენციაშია. წვილია. ჩავარდნილი მოხუცია მეუთხარი და სახლი არის დიდი და მარტოა ეს კარი და დაალაგება და რეცხვა ბაღიც კი მეუთხარი და ის ჩავარდნილი მოხუცი სულ ერთ ქალზე ვერ იქნება და არაცხობთ მეუთხარი ასე ამ საათზე წავიდა იმ საათზე მოვიდა აწყობთ რომ დიდი სახლია საძინებელი არის და ორი აიყვანო და ამ ორმა თან გადაბრუნება გადმობრუნება ამ მოხუცისთვის მეუთხარი უფრო იოლად მოსახერხებელი იქნება ორი ქალისთვის ვიდრე ერთისთვის მეთქი და მეუთხარი კოპია არის გადასარევი მეუთხარი წყულში მუშაობა შესვენება ხო გვეკუთვნის მეუთხარი ხან ერთი გავალთ ხან მეორე გავალთ და ერთმანეთს მეუთხარი იმას ვიზავთ მივეხმარებით და აი კვირაში ორი დღე მე გავალ დაალაგებაზე დავუშვათ 3-4 საათი საათობრივზე ვიმუშავებთ კვირაში ორი დღე შენ გახვალ მეუთხარი და ესეც დამატებითი შემოსავალია. შაბათ კვირასაც ვინას გავურებენ მეუთხარი. მესამეს ხო არა იყვანენ ახლა თვითონ და შაბათ კვირაც ჩვენი იქნება მეუთხარი და ხელფასიც არ არის ცუდი მეუთხარი გოგო. აი ესე ვქნათ და უიო რა კარგია. უი ესე. ოღონდ მეუთხარი ფული არ მაქვს ამოსასვლელი. აი ამოსასვლელი კი მაქვს მეუთხარი. დასამატებელი მჭირდება მეთქი და იქაც რო ჩამოვა მეუთხარი რომში რო ჩამო შენ ჩამოდი მეუთხარი რომში და ერთად წავიდეთ, მე თან მეუბნება რომ მე ვერაფრით ვერ წავალო, რაო მატარებს ვერაფრით ვერ წამოვალო. ჩემითო შენო ფლორენციაში არ ჩახვიდეო პირდაპირ რომ მე დამელოდეო რომშიო. შევხვდეთო იქო სადმე და ერთად წავიდეთ, თორ მეო მატარებლითო და ენაო ისე არ ვიციო, ანუ სახლიდან რო არ გადიოდა და იქვე რო მისნაირი ბადანტეები არ იყვნენ და ურთიერთობა მარტო ამ მოხუცთან რო ქონდა ვერ ისწავლა ეს ენა და ისედაც ასაკშიც იყო და არ ქონდა ახლა ბაზა. პირდაპირ თქვა ეს ახლა ერთი ენა რო იცი, ორი ენა რო იცი, მესამე ენას უკეთესად სწავლობ და ელემენტარული მეტი ფილმი და მეტი სიმღერა რო გაქვს ინგლისურ ენაზე მოსმენილი უკეთესად შეგდის თავში მე ეს ახალი სიტყვა და ის ლათინური სიტყვა და ამ ქალს არ ქონდა ეს ყველაფერი. აი მეუთხარი უშენოდ არ წავალო, მაგრამ მეუთხარი ფული მჭირდება. გამომიგზავნე. ზუსტად იმდენი გამოვაგზავნინე, რამდენიც ჰქონდა ვალი. დანარჩენ მეუთხარი მანდ მიიდე ბილეთი რო ჩამოვალ მე. გამოვაგზავნინე. და ეს რა ქვია. შემდეგ მოხდა მე ავიდე ეს თანხა. და მივწერე. მეუთხარი სამწუხაროდ ეს ამბავი აღარ გამოვიდა მეთქი. მე ვეღარ ჩამოვდივარ მეუთხარი. და ეს რა ქვია. შენ მეუთხარი არ დატოვა შენი სამსახური, რომელიც ახლა გაქვს მეთქი. იმან ამბავი ქნა ხალხო. მე მეშინო და მესენჯერში არ გამომხდარი. ნიმალანძღა ბოლო დონეზე რომ ვარ მატყუარა, კი ბატონო მოვატყუე. ალალათ ვამბობ და ვინემიე. მაგრამ აი ამ სიტუაციაში მე ისეთი გაბრაზებული ვიყავი, ჯერ ისეთ თანხას ჭირდებოდა და მე გაბრაზებულიც ვიყავი და მე ხო მისი თანხა არ მიმისაკუთრებია.
აი ამაზე გაბრაზდა, როგორც ჩანს, გადახდა საერთო თერაპევტებთან. ჩვენ რომ ახლა დაგვეწყო მუშაობა, ახლა რომ ყოფილიყო ეგ ვარიანტი და მე არ მომეგონებინა ეს ყველაფერი. ის ალბათ იმჩენ ფულს მე არ მომწევდა არასოდეს. არასოდეს არ მომწევდა. მე მაგაში დარწმუნებული ვარ, ისეთი ამბავი ატეხა. რას უზავდიო მე ამ ფულსო, შევჭამდიო? გამიჭირეო საქმეო. შეჭამდა თურმე ორი წელი. ინფლაცია წავიდა და ისა ფულმა კურსი შეიცვალა, ისეთი დრო გავიდა და გაუფასურდა. ამას ეს თურმე შეჭამდა, აქეთ მიმალანძღა და მიმათათღა. ხმაც არ მომიღია, გავთიშე და მივწერე, რომ მეტის მოლოდინი მე არც მქონდა, გუთხარი, რომ გადასარალოდ ვიცოდი, რომ იყავი უსინდისო ფულის ხარბი, შენ მაგის გადამხდელი არიყავი, არადა ორი წელი იყო უკვე გასული, ალალად გასესხე უპროცენტოდ. უიმედოდ რომ დამიბრუნებდი და შენ კიდე მაგლიერებაც ვერ გამოიჩინე და ორი წლის თავზეც ტყუილის გარეშე ვერ მომეციეს თანხამეთქი და მორჩა ბლოკავთქო. დავბლოკე, შემეხმიანა მისი გარდაცვლილი დის შვილი, რომელზეც მითხრა რომ ჩემი გაზრდილიაო და იმხელა ამაგი მაქო და ჩემი გამზითებულიაო და იმ გოგომ მითხრა რომ იცითო, დეიდა ჩემსო, თქვენთან დალაპარაკება და რაღაცა უნდაო და დაბლოკილი ყავთო და მე ვთხარი ასე იყო, ჩემო კარკო, ასე იყო, მე ვთხარი, ახეთ გავილანძღე მეთქი და უიმეო, მოდითო, მე ოთ გადმოსაცემი გითხარითო და თუ არაოდაო, მაქალის ნერვიო, მეც არა მაქო, მისიო, დედა ჩემიო და ეს დეიდა ჩემიო, გოგოები იყვნენო, მარტო, მეტიო, დაძმა არაყოლიათო და ამანო იმდენი ქნაო, რომ აი ესეთიო, დედითო ბოლსო, ბავშვებსო, ჩვენო, მისიო, ბებია ბაბუის სახლიო, არ გაგიყოო, სულ თავის სახელზე დაწერაო, მიაშენა მოაშენაო და ჩემიაო თქვაო და დასასვენებლათაც ვერ ჩავდივართო იმ სახელშიო. მოკლედ, იმ გოგომაც ძალიან კარგად იცოდა ვინ იყო დეიდამისი. აი ესეთი იყო ჩემო კარქებო ეს ამბავი, რომელიც აღსარებასავით მინდა და მეთქვა, თუმცა გავმეორდები და ვიტყვი, რომ არასოდეს დამიმალავს მეგობრებისთვის და ოჯახის წევრებისთვის ეს ყველაფერი და ახლა განვაგრძობთ ხრობას და გეტყვით რა მოყვა ამ ყველაფერს, რამაც ძალიან დამაფიქრა და დღემდე ვერ ამიხსნია რა იყო ეს და როგორ იყო. ეს გამოგზავნილი თანხა, რომ წავედი ხაშურში და რომ ავიღე, შევედი ბანკში დასაკურთავებლად, მაშინ უკვე აგარაში ვცხოვრობდი და ზაფხული იყო, აგვისტო იყო, პაპანაკება. შევედი ერთ ბანკში, სადაც ავიღე და წავედი მეორე ბანკში, სადაც უკეთესი კურსი იყო და გადავახურდავე ეს ევრო. ავიღე და ჩავდე საფულეში. თანხა. გამოვედი, რაღაცის ყიდვა მინდოდა და სამარშრუტოს უნდა გამოყოლოდი ხაშური აგარას. და საფულეში რომ ჩავიხედე, თანხა აღარ იყო. სამგზავრო ფული მქონდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ის თანხა, რომელიც დავშალე და დავახურდავე, აღარ იყო. ვერაფრით ვერ მივაგენი. გადავქექე ჩანთა, გადავქექე ჯიბეები. ეს საფულე რამდენიმე ჯიბი აქვს, ყველა გავშალე, ამოვყარე ხან ტელეფონის ნომრები, ბარათები, სავიზიტო ბარათები, საბანკო ბარათები, ათასი რაღაცა მიდევს ხოლმე და არ იყო თანხა. მე არ ვიცი რას ნიშნავს ეს, მე ვერ დავინახე თუ არ იყო თუ რა იყო, რა გადაეფარა, არ ვიცი მე. ფული ვერ ვიპოვა და მაშინვე მივხვდი, რომ მე ეს არ მერგებოდა, მე ეს ესეთი გზით მომიპოვე და არ უნდა გამეკეთებინა ეს და დავკარგებდი. გავაგრძელე ძებნა, სანამ ჩემი მარშრუტკა გავიდოდა, დარჩენილი იყო კიდე დრო, ერთი საათი ალბათ და დავიწყე იმ გზაზე სიარული, რომელიც გზაც გავიარე, ხო არ დამივარდა, ხო არ ამომივარდა. ქუჩის ერთ მხარეზე, ქუჩის პატარა მონაკვეთზე ვიარე, ბანკში შევედი, გოგოებმაც არაო, აქ არ დაგიტოვებიათო და იმაში ხო არ ჩააგდეთო ურნაშიო, იქ სადაც დაკუჭო ქვითრებს ყრით ხოლმე. მოკლედ იქ არ იყო,
თუ გნებავთო კამერებში შავი ხედები არ ამოთხარე მერდება როგორ გეკადრებათ გამოვედი მოკლედ და რამდენჯერმე გავიარე ის მონაკვეთი ბანკიდან იმ წერტილამდე სადაც მივხვდი რომ ფული არ მაქვს კაცი შვილის ჭაჭანება არ არის ქუჩაში ეს არის 4 საათზე გამოდიოდა ჩემი მარშრუტკა ახლაც ესე გამოდის ბოლო რეისი და სადღაც 3 საათი იყო 3 საათისკენ ცხელა აგვისტოა არავინ არ არის ქუჩაში ემზეში და ჭაჭიაში მარტო მე დავდივარ აი ესე მანქანების ნაკლებად დადიან რაღაცა ესეთი დღეა და რაღაც ესეთი თვეა და რაღაც ესეთი ამინდია ესეთი სიცხე ე გავივლი და ვეძებ ხეებთან იმასთან გამოვივლი კიდე საკმაოდ მოკლე მონაკვეთია ალბათ თლიანობაში საკუთარი სახლებია იქ ჩალაგებული და ალბათ თლიანობაში 10-12 სახლია მოკლე ვერიფო და ამ აკეთეთ ზეარონში დავინახე ერთი სახლი დაბალი ღობეებია იქიცით და ზოგს ესეთი ჭრილები აქვს ლამაზი ფიგურულია გაკეთებული მაქ ქუჩაზე ხშირად მიწევდა ხოლმე სიარული და მიწევდა სიარული ბავშვობიდან, იმიტომ რომ ჩვენ ხო ფიშხეთში ვისვენებდით ხოლმე. ბაზარში ხაშურში ჩამოვდიოდით და მაგ მონაკვეთზე ძალიან ხშირად გვიულია. და არასოდეს მე ეს სახლი არ დამინახავს. დავინახე და ძალიან მომეწონა. შევიხედე. ამეთქი, როდის ააშენეს? როდის გააკეთეს, ეს რატო არ დამინახია? თუმცა ხეიდგა და მოჭრეს ან რაღაც ესეთი. ძალიან ლამაზი ესო, ძალიან ლამაზი სახლი. სამკუთხედი სახურავი. ბელეტაჟზე, ის ხის აივანიც მახსოვს, ყვავილები. ის დაბურული ხეები. ისე მომეწონა. აი რაღაცა ლამაზი სასურათი იყო. აი ლამაზ ჩარჩოში დახატული სურათი იქნებოდა აი ეს ხედის ულამაზესი სიამოვნებით ჩამომკიდებდი კიდევ. და ბოლო გავანადგამ ყველაფერს თავი და ჩემ მარშრუტკის დროც მოდიოდა და ჩავჯექი. ძალიან გული დამწყდა რა თქმა უნდა ფულზე. ძალიან დავიზაფრე რა ესე იმ ქალსაც ნერვები მოუშალე მეთქი და მოვატყუე თქო და აი ამ ორი კაპიკისთვის თქო და აგერ ყოველ წუთა შეიძლება დაკარგო და აი ამისთვის თავი როგორ გავიქვიჭა მეთქი და გეგონება მოვიპარე ახლა ეს ჩემი აქეთ მე შემწყო მოვედი სახლში რა თქმა უნდა კიდე გადავქეკე ყველა ჯიბე რაც მეცვა ამოვყარე ჩანთა ასერე ამოყარა ეს არა ქვია საფულე ერთ ჯამში ჩავყარე ლარნაკში მე შევყარე გასარეცხად ბარეღამ დაცლილია მეთქი საფულეც და ზურგჩანთაც ჩემი ჯასაცმელიც გავაშრე ჩამოხსენი ჩავალაგე საფულეში ისე ყველაფერი რაც ჩასალაგებელი მქონდა გავიდა ჩანთაში. გავიდა ერთი კვირა, ორი კვირა. ვიღაცამ მომცა ტელეფონის ნომერი ბურთით. მომაწოდა. და ჩავდა ჯიბეში. ჯიბეში, რომელშიც ალბათ 100-ჯერ ჩავყავი ხელი. გავრეცხე კიდევაც და გავაშრე კიდევაც ეზოში თოკზე ეს საფულა. და შეგვიდით იყო ეს ფული. ანუ ფულიანად გავრეცხა სარეცხის მანქანაში და ფულიანად გაშრა. კარგად იყო დაპრესი. გაფუჭებული არ იყო ფული. ანუ ეს თანხა მე გამოვიღე. და ერთი საოცრება ის რომ როგორ ვერ დავინახე. როგორ ვერ ვიპოვე. ჩემ საკუთარ საფულეში ფული. რამდენჯერ ვქეკე.
და კიდევ ერთი საოცრება. მე სახლი ვეღარ მიპოვა. აი მის შემდეგ რამდენჯერაც მან მომიწევს მისვლა და არადა ხშირად მიწევს, იმიტომ რომ იქ არის ელექტრონიკის მაღაზიები, ელექტროტექნიკის, იქ არის ბანკი, რომელიც მუდმივად გჭირდება ხოლმე. იქ არის მაქუჩის ბოლოში არის უკვე ბაზარი, ჯუჯენი გაჩერება. მოკლედ ძალიან ხშირად და ყველა სეზონზე, ისეთ სეზონზე, როცა ხეები ტიტულდებიან, გავივლი, გამოვივლი. ის კი არადა ადამიანი რომ ხვდება ჭიშკარში, აი იმ ტერიტორიაზე, საკუთარ სახლში, ვეუბნები რომ აი აქ რო აქ ვინმე სახლი ხო არ დაანგრია, აქ ესეთი სახლი რომ იყო ხისაინით, ეგეთი არაფერი არ ვიცი რომ ყველამ პასუხობს. აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, აქ დავბერდიო, მე ეგეთი არაფერი არ მინახია, სულ ყველა მაგას მეუბნება. გავივლი, შევხედავ, გამოვივლი, შევხედავ, მეთქი ხო არ შეღება ვინმე, ხო არ შეარემონტა ვინმე, ვინმე ხო არ დაანგრია. აი თითქმის თითოეულ მოსახლისთვის მაქვს ნაკითხი, იმიტომ რომ მას შემდეგ გავიდა უკვე ხალხო 5-6 წელიწადი გავიდა. და მე ეს სახლი ვერ ვიპოვე. რა იყო, რას ნიშნავდა ეს რომ მე ეს თანხა დავკარგე და ისე ვიპოვე. და რას ნიშნავს ეს? რა მოგეჩვენაო ხო დაუშვათ ემოციურ ფონზე, რატო მომეჩვენა ეს სახლი? აი რატო? მე არ ვიცი. მე ერთი რამე მგონია, რომ ალბათ ალბათ ეს იყო ჩემი სახლი, რომელიც მომავალში მე რატომ არ ვიცი, მაგრამ ესე მგონი. მე YouTube-ის სახეს გაუქმებას არ ვაპირებ. აგერ მე და აგერ თქვენ. ამასთან დაკავშირებით, თუ რამე ახალი, თუ რამე ახალი მოხდა კიდევ, აუცილებლად გეტყვით. სადმე თუ შემოხდა ეს სახე მაგალითად. არანახოთ. აი შემიძლია დავხატო, ხატვა რო ვიცოთ და დავხატავთ. როგორია? დღემდე მახსოვს და ხანდახან სიზმარში წვედავ ხოლმე. არ ვიცი. ვიღაცა შეიძლება მოეჩვენოს, რომ ეს ძალიან დიდი სისულელეა და რა მოყვა ახლა ამან და რატო გაგვაცდინა და ეს. რა ვიცი, ყველას თავისი აქვს. მე მგონია, რომ რაღაცა უცნაურობა ამაში იყო ნამდვილად. აი ესე. მომწერეთ აუცილებლად თქვენ რას ფიქრობთ ამის შესახებ, თქვენ თუ გქონიათ ესეთი რამ, რომ აი რაღაცა გინახავთ და ვეღარ აღმოგიჩენიათ მე. ასეთი შემთხვევები, ასეთი დამთხოვები, ასეთი უცნაურობები. მე მაგალითად ბევრი მქონდა და აუცილებლად ნელ-ნელა ყველაფერს მოგიყვებით. აღონ დღეს არა. დღეისთვის უკვე საკმარისად ვიქაქანე. საკმაოდ გრძელი ვიდეო გავმივა და წავალ ახლა და დავამონტაჟებ და ავტვირთავამ ვიდეოს. თქვენ კი გისურვებთ ყოველივე კარგს, კარგ საღამოს, კარგ ღამეს, ბევრ სასიამოვნო, თუნდაც უცნაურ ამბავს. მადლობა რომ მომისმინეთ. ჩემთვის სიმართლე რომ გითხრათ, ამ ყველაფრის გახსენება და კამერის წინ მოპოვა თქვენთვის საკმაოდ ემოციური იყო. იმიტომ რომ თუმცა ის თანხა ჩემი იყო და დამსახურებული, მაინც არ იყო კარგი საქციელი და რაღაცნაირად არ მომწონს ეს ამბავი. აი ესე. მადლობა თანადგომისთვის და წინასწარ კომენტარებისთვის, რომელსაც თქვენგან მივიღებ. მშვიდობიანი საღამო და ღამე. ყველამდე.